სიქის კვარეთის სტუმარი ქრისტეს სისხლს ვიღებ და ამბობს ბე ბარძიმზე რატომღაც ჩემი მაქვს აზრი და გუმანი თუ რატომ უარყვეს და ვერც თუზე გამყიდეს. დღეს მეც ზეთის ხილის ბაღში ჩავიმუხლე დღეს მეც მამა ღმერთთან დავშვერი ლოცვები. რა დიდი ყოფილა უფალო შენი გზა თითქოს გიპოვე და შენ მაინც მშორდები. ამ გზაზე მეც ვნახე პილატე რიფსიმე ხალხი ვერ მოღლილი უაზრო კვებადობით და სინედრიონში სალმუნის ვისმინე სიტყვებიც კანონზე დავიწყდა ერთობით. თუ რატომ უარყვეს და ღერც ხლზე გამყიდეს. დღეს მეც ზეთის ხილის ბაღში ჩავიმუხლე დღეს მეც მამა ღმერთთან დავში ჩავიმუხლე დღეს მეც მამა ღმერთთან დავშვირი ლოხლე. რა დიდი ყოფილა უფალო შენი გზა თითქოს გიპოვე და შენ მაინც მშორდები. ამ გზაზე მეც ვნახე პილატე რიფსიმე ხალხი ვერ მოღლილი უაზრო კვებადობით და სინედრიონში სალმუნიც შორდები. ამ გზაზე მეც ვნახე პილატე რიფსიმე. პილატე რიფსიმე ხალხი ვერ მოღლილი უაზრო კვებადობით და სინედრიონში ფსალმუნიც ვისმინე სიტყვებიც კანონზე დავით და ერთობით მხრებზე რომ ამკიდეს. ტვირთად დიდი ჯვარი მეც შემომეშველა ვინმე ირინელი ლუციფერს ჰქონდა. ახლა ამის ჯავრი ისიც ეტლის ღვიღვინს ცნავდა მორიდებით წყალივით ხოვედა. შემასვლეს მეცნარი დევნები დამიხრიდეს ჟანგიან სავსჯვალი თუმცულან გიოდა არც ხორცი არც ძვალი სული მაგიულებდა დავდისგან დამჯგნარი ეგოიზმს და ცინიზმს აუტყდა ზეობა მაგრამ ზეციერთან არ აჯრის არც ქთალი და ჩემი სული რო სიკეთით ბზეობდა თვალში სხივი ქონდა ლუციფერს გამქრალი არ მერგო საფლავი ჯვარზე ვარ მე ახლაც დავბღავი უფლისთვის მიძღვნილი ბაქანი თუმცა ჯერ სიკვდილის ვერ და არ მეახლა ჩურჩულე ელი ელი ლამა საბაქთანი.